Snuwałem dym. Lubiłem ci kitkacy z sysu bez wolna. Na małemu! Pistował Sariko, ciągłem za bosy! Tak się wyszemy ci zimę. Małem ty tresara, tresara. Kichwardę sym wyrszem, kichwardę smogła się się. Jestem chyba tylko kichwardę. Ja tu mam. Მივესალმები ჩვენს მონატრებულ მაყურებელს და მინდა წარვუდგინო ჩემთვის უსაყვარლესი რეჟისორი და დარწმუნებულიო რომ ბევრისთვის უსაყვარლესი რეჟისორი ბუბა ხოტივარი. გამარჯობათ ბატონო. გამარჯობათ. მე ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა. მინდა რომ კინოზე ვისაუბროთ და არა მარტო კინოზე ვისაუბროთ. აი თქვენ რო ახლა ეს ფორმა მიეცით თქვენ ინტერვიუებს, არაჩვეულებრივი მიგნება არის. ძალიან განთავისუფლებს რაღაცა უშუალო ატმოსფერო ხა არ ხარ დაჭიმული. არ გინდა ძალიან ჭკვიანური ტექსტი და ვილაპარაკო. ზუსტად და ის არის, მაგისტვის არის ზუსტად. უშუალო ადამიანი ხდები, ისეთი ხდები როგორიც ხარ. ეს ძალიან კაი მიგნება და გილოცავ. ბატონი ბუბა, ქართული კინემატოგრაფი. მოდი ახლა ესე ვთქვათ. დღეს რა მდგომარეობაში არის, აი რა რაღაცნაირად თითქოს გამოცოცხლების ნიშნები აქვს და არის სახეზია, მაგრამ არის ის ქართული კინემატოგრაფი? ეს არის ნიშნები, მართალია, მხოლოდ ნიშნებია გამოცოცხლების, თორე რეანიმაციაშია. და ჩვენი საქმეა, გამოვიყვანთ რეანიმაციიდან თუ დავღუპავთ. დღეს აი რევოლუციების და ქარტახელების შემდეგ, გათავისუფლების შემდეგ პერიოდი იყო ისეთი, რომ იძველი, კარგია, მაგრამ ახლა ახლებურად უნდა დავიწყოთ. ახლებურად დაწყება მიიყვანა იქამდე, რომ ჩიხში შევიდა ქართული კინო. დარგის საქმე იყო კარგად ჩვენთან. კი, ძალიან ბევრი მაღალი დონის პროფესიონალი იყო. უნიჭიერესი რეჟისორები. იყო შესანიშნავი მეორე შემადგენლობა, ასე ვთქვათ. სტაფი, რასაც ქვია, შესანიშნავი გრიმერები, წინა თქვენ წარმოიდგინეთ, ფინანსისტებიც კი კინოს სხვანაირი ფინანსისტები არიან. ეკონომისტებიც სხვანაირი. საინტერესოა. ხო, მართალია, ძღოლი სხვანაირია. ძღოლი შემოქმედებითი. ეს შეიძლება უჩვეულო იყოს, ახლა ძღოლი ძღოლია უნდა უთხრა და მიიღოს, მაგრამ როდესაც კინოსტუდიის ძღოლია, ის შენთან ერთად ეძებს კარგად გილებს, სადღაც დაიხოს და კარნახობს. იმიტომ იყო მაღალი დონის ფილმები. იმიტომ იყო მაღალი დონის ფილმები, რომ იყო სამხატვრო საბჭო. კულტურის ცენტრი იყო კინოსტუდია. კინოსტუდია იყო კერა კულტურისა. სადაც რა თქმა უნდა, ყველაფერი რეჟისორის გულში იხარშებოდა და რეჟისორის ნიჭერებით, ასე ვთქვათ, ისაზღვრებოდა ყველა ფილმი. გამოვა ისეთი, როგორი ნიჭერების არის რეჟისორი. მაგრამ თუ რეჟისორს გვერდზე არ აყავს კეთილგანწყობილი ნიჭერი კოლექტივი, ფილმი არ გამოვა. ანუ ესე იგი, როგორც აი იმისი არ იყოს, ფელინის დიდი რეჟისორის არ იყოს, მართლა ის არის დირიჟორი, ხო? დირიჟორი, რომელიც ზუსტად და სწორად აკეთებს, ასრულებს თავის საქმეს და კარგი ორგანიზატორი იმამდროულად, იმიტომ რომ ამდენი ადამიანის აი ერთ ჯგუფად შეკრავ და მოახდინოს. ამდენი ადამიანის, სწორი ამბობ. რო კარგად რო წარმოვიდგინოთ ამდენი ადამიანი, ფილმი რომ თავდება, ნახეთ ტიტრები რომ წარწერე. არ თავდება და არ. კი, ეგრეა ნამდვილად. 1 გვარი, 2 გვარი, 5 გვარი, 700 გვარი, 800, 5 წუთი, 7 წუთი, 10 წუთი მიდის მარტო გვარები. კი, ეგრეა ნამდვილად. ესე იგი, რამდენი ასეული კაცი აკეთებს ერთ ფილმს? ასეული. და ყველა არის პროფესიონალი და ყველასი ამათი. დიახ. ხელმძღვანელი არის რეჟისორი. დიახ. შენ ყველა ეს პროფესიები კარგად უნდა იცოდე, რომ მოთხოვო იმას, რა ჭირდება ამ ფილმს. ეს არის უდიდესი სტრესი. პირველ რიგში არის ჩვენთან ესეთი აი რეჟისორები. რეჟისორი როგორი უნდა იყოს? უნდა იყოს ჯამრთელი პირველ რიგში, ეს ყველაფერი აიტანოს. არავინ არ იცის შენ რა გინდა, შენ ყველას უნდა გააგებინო. მე მახსოვს ნინო როტა წერდა, რომ ფელინი მოვიდაო ჩემთანო და იმღერაო. უბრალოდ მომიყვაო, მომიყვაო სიუჟეტიო და რაღაცას თავისთვის ღმუოდაო, რომ ეს უნდა ყოფილიყო მისი მელოდია. და მე მივხვდი რა, და მელოდია ესეთ ერთმა ნიჭერმა კაცმა მეორე ნიჭერ კაც გააგებინა და იმან დაწერა შედეგი. ეს არის რეჟისორის საქმე. კი. სახეობს აუხსნას, როგორ ითამაშოს. ცუდი რეჟისორი, პირდაპირ ვთქვა, უნიჭო რეჟისორი. ნიჭერი მსახიობი რომ იცე, ის ნიჭერი მსახიობი ვერ გააკეთებს ნიჭერს. ვერ გააკეთებს. რეჟისორზე ბევრი ზუსტად გეთახ, მეც გეთახ. როგორი რეჟისორიც არის?
Am Helanici, a Cresors, am Heladonis filmic, am Helanici, am Heladonis, Noli, Dangeli, Nolande, Terz apilmi, Ukaka, Catabulia, Erta Dertiari, Resori, Romilitari, Sul. Dana Ceniari, episodura, scenarist, Mova Gag, Catabulia, Sahevi, Mova Itamashim, Sanam, Sahevam de Miha, Uka, filmi, Gulji, Catabulunda Codes, Twinshi, Mopikrabulunda Codes. Sana montaji montaj zaitskab de uko qualaperi unda kondes tavshi ese igi urtulesi profesia ari ase izaxten rusetchi makhsus tkuentan epidemia ari genialuri reisorebis asetsi martla iqo zustat iqo ki ro chamotvalo 20an tslebidan tsotsunavadan datsqebuli namdvilat namdvilat ola shengelai ki ki aracheulebrevi kalatozishvili Phenomeni, phenomeni. Ai kalatozishvili ari martla phenomeni, albat kartul kinematografshi. Jim Shwantes ro adamiani gadairebs, dainakhavs ase kadrebs. An mere rusetchi ro gaagdes faktivrat akheda, kho tsavida rusetchi gadaivo licha juravli nekrenavets. Rogor miqvars mak film. Phenomena. Subjekturi kameris tema shemoitjana. Meni izakhta ro uqureb imis gamsalob kinos gadarebas. Kamera aravin aritsoda ise rogorts manda phiri. Es iko operatori tavida. Мара гзадагза გამოავლინა რეჟისორის ტალანტი. ეს ორი სხვადასხვა ტალანტია. კი, კი. ერთმანეთთან ვითომ ახლოს არიან, მარა სხვადასხვა ტალანტია, მარა მას აღმოაჩნდა ეს. ჩაპლინმა სტალინს დაურეკა. აჰა. და აღთავანებულმა მიულოცა. სტალინი ვერ მიხვდა. რაში იყო საქმე? და თქვა რომ აი ეს ფილმ ჯიმ შანტენ ახა მაგან. ამ ჯიმ შანტეს რეჟისორიო ჩემთანო то შეიძლება მე ვპატიჟებო და რა თქმა უნდა სტალინმა გაუშვა და ის ორი თვე თუ სამი თვე იქ იყო და სტალინმა ის გაუშვა როგორც საბჭოთა კინოს წარმომადგენელი და თქვა ასეთი რამე შეისწავლე ჰოლივუდის კინოწარმოება და დავნერგოთ მე ეს საბჭოთა კავშირში და ეს ძალიან კარგად გააკეთა კალატოზიშვილმა ჩაპლინმა თავის სახში სტუმრობდა ტროსტი აჩუკაის ცნობილი დიახ, კუდი აჩუკა ის. კუდი თავისი. და საერთოდ მაცანძალას კუდი ხო. ყველა ჩემ ფილმს უცვლი აი ამ საოცრებაშიო პატარა დოკუმენტურ ფილმში, რომელსაც სვანეთი მარილს. ჩემ შვანეთი, მარილ სვანეთს, მარილ სვანეთს. კი. დღეს კიდე მისი არაჩეულებრივი ფილმი მე კუბა. ხო. მე ვარ კუბა. კი, კი. პატარა რევოლუციურ კუბაზე, მაგრამ სადაც ნაკლებია, რა ისე სუფთა ხელოვნება, რთული ინტელექტუალური ხელოვნება. რომელიც ყველას ესმის ამავე დროს. ესე იგი, თუგენიოს იყარ ყველაფერი შეგვიძლია. მართალია, მართალია. აი დღესაც ისწავლება კინოსკოლებში. მართალი ბრძანდებით. ბატონო ბუბა, ეხა მე და მე არ ამარტო მე ძალიან ბევრს ახსოვს და უყვარს თქვენი ფილმი ლაზარი. ამ მორალურ ფასეულობებს თქვენ ფილმში, რომელიც დღესაც აქტუალური არის. სჭირდება თვალისჩინი? რა მოგახსენებ ძალიან ესეთი საკითხია, თართულია თან უბრალო. მე გეტყვით, რომ ის თემატიკა, რაც თვითონ აი ამ მოთხრობაში იდევს, ეს არის მე-16 საუკუნის უცნობი ესპანელი ავტორის, ანონიმური ავტორის ნოველა. ლასარილიო ტორმესელი. 4 ნოველა არის მან, კლიანად. ეს იმდენად აქტუალური იყო თავის აქტუალური დღესაც, მე-16 საუკუნე არის, არც იციან საუკუნე. ენი თვდებიან რომ შუა საუკუნეებში აა ისეთ აა ხო უცნობი ავტორია ხო და იმდენად ქართული იყო იმდენად საინტერესო იყო ეჩს ვერ შეიტან თითქოს მაგრამ რეჟისორის დამსახურებაც რა თქმა უნდა ხოდი ვარ მოვიდა და თავში მოდი დავამატოთ ამას ნოველა გიორგი ლეონიძის მაშინ გამოვიდა და დიდი ასე ვთქვათ რეზონანსი ქონდა გიორგი ლეონიძის შედევრი არის ის ხო დიდი პოეტია, ეს ვიცით, მაგრამ არაჩვეულებრივი პროზაიკოსი. მაშინ პირველად წავიკითხეთ მისი მოთხრობების კრებული, რომელშიც იყო ერთ-ერთი იყო სოფლი შარაგზაზე, სადაც ანარქისტის ისტორია. აა, ის არის, აჰა. რომელიც მე ასევე პარალელურად 2 თუ 3 წლის მერე გამოიყენა ბატონო ზაბულაძე ნატოსხეში. გვინდოდა გაგვეკეთებინა გაშარჟებული სახე აემ რევოლუციონერს. მინდა ესეთი პატივისცემით, რა თქმა უნდა, მოიხსენიო ფილმი და თქვენი ძმა. ქართლოს ხოტივარი, ეს არის სერენადა. ჩემთვის ეხა უსაყვარლესი ფილმი, არა მარტო ჩემთვის, ბევრისთვის, მაგრამ
მე წეგანას ვთქვი თქვენთან საუბარში და გამეორდები რომ ეს არის ყველაზე კინემატოგრაფიული ფილმი. ალბათ კინოს ისტორიაში, ქართული კინოს ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო არის ნამდვილად, იმიტომ რომ თუ კი გინდა ადამიანმა კინოს უყურო და რა არის კინო გაიგო, აუცილებლად უნდა უყურო ამ ფილმს. კარლოსმა ერთ ჩაიფიქრა რამოდენმე წლით ადრე სანამ დაიწყო გადაღება. სუაწუხებდა ირადი, ასე ვთქვათ, თავმოყარეობის საკითხები. ეს არ იყო გადატანილი ეკრანზე. ეს ერთი. და აგრეთვე სულ უნდოდა ჩვენება გაუტახებობის ადამიანისა და საერთოდ იქნება ერისაც, მაგრამ მაშინ ერზე არ შეიძლება ლაპარაკი. და ის წაწყდა შესანიშნო მოთხრობას, არის ასეთი უკრაინელი წერილი, სატირიკოსი, ყოველთვის ძალიან განვითარებული მიხეილ ზაშენკო. დიახ, 30-იან 40-იან წლებში წერდა, არაჩვეულებრივი წერილი იყო და სერენადა მოთხრობა არის, სადაც იქ არის ვადალას ფილიპო პარიდი. რომელმაც დაუწყო ცემა პატარა ინტელიგენტს გოგოს გამო. და როგორ არ გატყდა ეს პატარა ინტელიგენტი. და ეს სცენარი კატეგორიულად არ მიიღეს. მაშინ მოსკოვი ამტკიცებდა ყველა. აი წინააღმდეგობა შეხვდა ამ სცენას. წინააღმდეგობა კი არა, თქვენს რომ ეს არის ნაციონალისტური სცენარი. ეს არის კვეტექსტი იმისა, რომ პატარა ერი ებრძვის დიდ ერს. თქვენ ვის გულისხმობთ ამაში? ამას ჩვენ არ დავაფინანსებთ. ოჰო. რეზო ჩხეიძემ გაიტანა ეს კბილებით. ქართლოსმა სულ რამოდენიმე კვირაში გადაიღო ეს ფილმი. რამაზ გიორგობიანი თამაშობს. კი, აბცხინვალე. კლასელი თამაშობს. ზოზო ბაქრაძე ისიც კლასელია ქართლოსის. ლალე ხაბაზიშვილი. აბცხინვალე ფირწუა ბადურძულაძე. ბადურძულაძე. და ნუ ყველა თავის საქმეს აკეთებს. როცა იდეა კარგია და რეჟისორი ძლიერია, მაშინ ყველაფერი გამოდის. კი. დემეტრე თავდადებული. ნიშნულოვან პერიოდში გადაღებული სხვათა შორის ეს ფილმი 80 წელია. ხო, 80 წელია. პერესტროიკა ჯერ კიდე არ არის დაწყებული. არა, არა, ხო, არ ფიქრობ. და თქვენ უკვე იღებთ აი ამ ფილმს. სუფთა ქართულ, მე ვიტყოდი რომ ნაციონალისტურს კარგი გაგებით. და შემოყავთ გმირი, რომელიც მართლა გმირია ისტორიაში, მაგრამ სინამდვილეში ეს არის თავდადებული, განწირული, ხო? გეტყვით ახლა, мама ჩემი, სულ დედა ჩემი, სულ მეუნებოდა, мама განსაკუთრებით ის რაღაც სვანარი პატრიოტი. შენ რა ქართველი ხარ? შენ რა ხოტი ვარი ხარ? შენ არ იცნობ კარგად საქართველოს ისტორიას? შენ არა გაქვს თავიდან ბოლომდე წაკითხული და დაკონსპექტირებული, დააკონსპექტო ივანე ჯავახიშვილი? აი მაშინ გახდები პირველი. 29 წლის როგორ გითხრათ, ბიჭი იყო. კი. ეს საცოდავი კაცი იყო, გაჭყლეტილი აქედან იქიდან. აი ზეწოლის ქვეშ იყო. გარეგნულად თითქოს სუსტია. არჩანს, კი. თითქოს სუსტია, მაგრამ თავარი აქვს გაუტეხელი ბუნება. აქაც სერენადის არის ეგ მომენტი არის. გაუტეხელია. ხელოვნებას მოაქვს სულიერება, მოაქვს სხვა მაღალი კატეგორიები, რა თქმა უნდა, თავისთავად და თუ შენ გინდა რომ და ჩვენს ქვეყანას უნდა რომ ნორმალური საზოგადოება იყოს მომავალში, აუცილებელია ეს ხელოვნებაზე. ერთ რამეს გეტყვი. არსად კინო არ არის მომგებია. მე ვამბობ უჩვეულო რაღაცას. ცალკეული ფილმები როგორ არა, ზოგი მომგებიანია, ზოგი წამგებიანია. კი ბატონო. მაგრამ დარგი როგორც ასე მომგებიანი არ არის. არ არის. თვით ამერიკაშიც. იქ არის, იქ რა თქმა უნდა სახელმწიფო არ ეხმარება. იქ ინდუსტრია. მაგრამ ისეთი ქვეკანონებია, რომ ფულიანი ხალხი, ბიზნესმენები და წახალისება მიდის. ხალხები და ისინი და მილიონერები და მილიარდერები ფულს იგებენ იმაზე, რომ ეხმარებიან კინოს. კი, კი, მესმის. საფრანგეთში პირდაპირ საფრანგეთის მთავრობა აფინანსებს ფრანგულ კინოს. კი. თუ შენ გინდა შენი ეროვნული კინო გადაიღო. კი, კი. აი იტალიელებმა შეストმა დაუშვა სამწუხაროდ და ახლა ძალიან იმკიან და ძალიან ბერლუსკონის აბრალებენ სხვათა შორის, რომ ჩინეთში და ჩინე კინოს ნიშნავს, ხო, იტალიაში. კი, კი. კინოქალაქი მათი. კი. კინოქალაქი გაიყიდა და გახდა ასე თქო კომერციული ორგანიზაცია. თუ სახელმწიფო ხელი არ შეუწყდა. კი. მაშინ ფელინის და ანტონიონის და პეტრო ჯერმის დროს და გენიალური როსელინის და დესიკას დროს, ვიტორიო დესიკას დროს სახელმწიფო აფინანსებდა. კი. სახელმწიფო აღარ აფინანსებს იტალიურ კინოს და ეხლა ისევ დაიწყეს მაგ თემაზე ფიქრი, იმიტომ რომ
ბევრად მეტი ფილმი კი კეთდება, მაგრამ არც ერთი აღარ არის ხარისხიანი. ნამდვილად. არც ერთი აღარ არის იტალიური. ღირე, ღირებული არ არის. აი მაგალითად, ბულგარელებმა თავისი შესანიშნავი კინოსტუდია გაყიდეს და ბევრად მეტ ფილმს ერონულად, ბულგარული ერონული კინო აღარ არსებობს. რუმინელებმა არ გაყიდეს, შეინარჩუნეს, აფინანსებენ თავის კინოს და თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან რამოდენიმე რეჟისორი და ძალიან მაღალი დონის კინო შედეგები აქვთ უკვე. ერთი რამე არის, რომ როცა დაიწყო ეს საბჭოთა კავშირის ზრღვევა, პირველი წლები გვეუბნებოდნენ რა გვეკინოება ახლა. ჯერ ავაშენოთ ქვეყანა, ჯერ დავდგეთ ფეხზე და მერე კინო. არ მინდა ეს კინო, გაბანებეთ თავ. ეს არის უდიდესი 25 წელი ეს გესმის. უჩვეულო რაღაცას გეტყვით. მე თეატროდნეცა ვარ. აჰა, პროფესია, ხო, მე თეატრალურ სწავლობ თეატრო. ბერძნები და თავისი აი აყვავების ძველი ბერძნები ფულსიხთი და ქალაქი იმაში რომ შენ შესულიყავი და გენახა სპექტაკლი. თამარ მეფე აფინანსებდა. ო თამარ მეფის დროს დანამდვილებით ფინანსდებოდა წელიწადში ორი დიდი ფესტივალი ტარდებოდა საქართველოში. ცეკვის, სიმღერის, ქარგვის. უი, აი თამარ მეფის დროს. თამარ მეფის დროს. და თვითონ თამარი იყო ჟურიში. ანუ საინტერესო ეს არის ცოტა. და ყირეების გამოლობაში ახლა საიდან აგვაქვს ეს გენიალური სიმღერები? საიდან აგვაქვს? აი მაშინ ახლა მაშინ ეთქობა რომ ძალიან კარგად ესმოდა დიდ ქართველ მეფეს რომ თუ შენ ხელი არ შეუწყო ხელოვნებას, ის ჩაკვდება და ერიც ჩაკვდება. შენ შენი ხელოვნება უნდა დააფინანსო. ეს იტალიელებს ესმოდათ და გენიალური ფილმები იქიდან წამოვიდა. როგორც გითხეს რომ არ გვიდა, მოდი ხელოვნება, კინო არის ბიზნესი, მესამე ხარისხი. ბიზნესი. გაიყიდება ბილეთები, გაიყიდება. თუ არ გაიყიდა ბილეთი, ესე იგი ის ხალს არ ჭირდება. ესეთი აბსოლუტურად რახიტული აზროვნებით მიუდგენ და დაკარგეს კინაღამ იტალიური, გენიალური იტალიური კინო. რა ქნა სამ დღევანდელმა ახალგაზრდა რეჟისორმა. ეუნებიან, რომ შენ წადი მონახე სპონსორ. მიდის ეძებს სპონსორს. ესეთი ვინ საქართველოში სად არის სპონსორი? უცხოეთში რომ მიდის, იმას უკვე თავისი ინტერესებია. კი, ეგრეა. იმ სპონსორს. ეგ უკვე შენ ფილმს აღარ გადაიღე. ვერ ახარ ისე თავისი. იმას უნდა გადაუღო. ეგრე. ძირითადი ბირთვი ქართული კინოსი 5-6 ფილმი წელიწადში უნდა კეთებოდეს სრულმეტრაჟიანი. მინიმუმ უნდა კეთებოდეს აუცილებლად სახელმწიფო ხარჯზე. ეს ერთი. აუც პირველ რიგში არის დასაფინანსებელი სახელმწიფოდან ანიმაციური ფილმები. ბავშვები ძალიან მაგარია. რომ პატარა ბავშვები უნდა იზრდებოდნენ წუნა და წრუწუნაზე და უნდა იზრდებოდნენ ვაჟამშაველას მოთხრობებზე და ლექსებზე, იმიტომ რომ ბავში მულტიპლიკაციას უყურებს განსაკუთრებული აზარტით და იმას იმახსოვრებს. ეს დაკარგეს სუნთლიანად. კი, უნდა კეთებოდეს საბავშვო ფილმები. აი ლაზარე, ჩემი ლაზარე. არის საბავშვო ფილმია ფაქტიურად, კი? ჩაშვებული იყო წარმოებაში, მაშინ წარმოებაში გაატარეს როგორც საბავშვო ფილმი. საბავშვო ფილმი. კი, კი, სინამდვილეში არის ისეთი, კი, ისეთი. ეს არის აუცილებლად წელიწადში 2-3 ფილმი უნდა იყოს საბავშვო. აი როგორც არის არდადეგები გენიალური ფილმი. მაგარი ფილმია კოკო ჩაშვილის, კი. და ასე შემდეგ, ანუ სადაც ბავშვები იღებენ მონაწილეობას. კი, კარგი ფილმია. და შემდეგ უნდა იყოს უკვე მხატვრული კი. წარმოშობით ვარ ხოტევიდან. ხო და რატომ და რანაირად და როგორ და რა კავშირი არის ეს თქვენთან? აი ამაზე უკვე თქვენ მესაუბრეთ. ხოტივარი ძალიან ისეთი გვარია. ხოტივარები ძალიან ამაყობენ თავისი გვარი. დიახ. არის უძველესი ფორმა სადაურობის. დიახ. ხოტივარი, ხოტეველი ესე. აი ოპიზარი. ოპიზარი, კი. დაუშვათ ნიშარი და კუთვნილობის ის არის რაღაც გარკვეული. არის კიდე მიზანდარი მიზანკი ბატონო, კი. არის კიდე პროფესიის მაჩვენებელიც, მაგრამ უძველეს ქართულში არის იყოს, არის სადაურობას. კი. ხარტულარი და ასე შემდეგ. ხოტევი, სოფელი ხოტევი არის რაჭაში. რაჭაში, ამბროლავის რაიონში. და ხოტი, საერთოდ ხოტივარი არის რაიმიდან? ლაზეთიდან წარმოშობილი. ლაზეთიდან, აჰა. საინტერესო. მე ჩემმა თურქმა ქართველებმა მითხრეს რომ სოფელი ხოტევი არსებობს თურქეთში. ეხლა რაღაც თურქული სახელი ქვიაო სხვაო, მაგრამ ჩვენ გაგიგებთო და აუცილებლად წაგიყვან და გაჩვენებთო. იქო ხოტივარები ცხოვრობდნენო, მეორეო თურქები, როდესაც შემოსევა იყო თურქების, გაწყვიტეს სოფელში ძალიან მე, ვინც გადარჩაო, ქალები, ბავშვები და რამოდენიმე მამაკაციო გამოიწოვა რაჭაში.
თითქოს კახაბერ კახაბერი ძესთან. კი, კი, ის თავადები არის. და ისევ ხოტევი დაარქვეს იმას და გახდნენ რაჭველები. ეს ხოტი ვარ. აი ძა იმდენად საინტერესო ისტორიაა და მე არ მომისმენი. ახლა პირველად ვისმენა ამის და მიხარია ეს ამბავი. გვარში არის ასეთი ნუ ლეგენდასავით, მაგრამ ძალიან გავთ. თან თურქებმა დამიდასტურეს და ახლა ვეძებ ველოდები რა როდის მოვძებნე. გარდა ამისა, ხოტება ხოტებ და ვ გადადის ეს მეჩი. ცეკვას ნიშნავს. აჰა. აი ლაზურად ხომ? ძველ ქართულად. აი ხოტება, აი ჭიჭი გორგონჯიების ხოტება. ნებრულად ეს არის ტანიც მალენკი ხლიბიძე. პატარა ნიმების გედების ცეკვა. არის ჭიჭე გორგონჯიების ხოტება. იმაშიც არის არაგონსკაია ხოტა, მაგრამ არაგონის ხოტა, ესპანეთში. ხოტაც არის ცეკვა. დიახ, იქაც ცეკვა არაგონი, ესე არაგვის არაგოის ცები იბერიულია. ასევე იბერიული არის, ხო, გარდა ამისა სიცხეს ნიშნავს და აი ხვატი ხიდან არის, ხვატი, ცეკვა და ხვატი, თქვა რომ ხურდები, რომ ცეკვა ხურდები მაშინ. ინგლისურათაც ხოტი არის სიცხე. და საერთოდ პროტოინგლისელები იბერული წარმოშობის არიან, ეს იბერიტანია არის. და რაღაც არის საკლებია მოკლედ. ხო, ძალიან საინტერესოა და ეს ხოტი ვარები ძალიან ამაყობენ თავისი გვარი და იძახენ რომ თქვენ არ გესმით ეს როგორი უძველესი და როგორი კეთილშობილი გვარია. სინამდვილეში ხოტევი და ხოტი ვარი დაკავშირებულია ერთმანეთს. ხო, რა თქმა უნდა, იქ იყვნენ. მე ვიცი რომ ერთი 150 წლის წინ წამოვიდა იქიდან რამოდენიმე ხოტი ვარი, ეთქო რაღაცა. არა მგონია. ო მე მინდა დაბრუნდე იქა და ერთი სახლი ვიყიდო და ისე ხოტი ვარები დააბრუნო ხოტებში. ნახოთ როგორ გა. თუ არადა ჩემ შვილებს დაუბარებ როგორ სამდარს, რომ ხოტი ვარი დააბრუნდეს თავის დედა სამშობლოს, თავის ხოტებს. ძალიან კარგი იქნება, რომ ასეთი გვარის და ასეთი ოჯახის წარმომადგენლები თუ შეიძლება ჩვენთან. იცოცხლეთ ძალიან. და ძალიან გაგვეხარდება ხოტეველებს ეს ამბავი. იცოცხლეთ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ხოტეველები ამ ამბავს მოისმენენ და ეს ისტორია მათთვის ახალი იქნება და სასიხარულო ამბად მოუყვებით მოკლედ. ჩემი ბლოგიდან. ბაბუა ჩემის ბაბუას, ბაბუის мама. იქიდან წამოსულა იმერეთში. პატრიკეჩი ძალიან დიდარი კაცი ყოფილა. ჩააფერი დაგჭა იმის გამო. ჩვენ ვიმყოფებით, რომ იცოდეთ, საქართველოს ბარმენთა ასოციაციის ოფისში და აქ სასწავლო ცენტრიც არის ამავდროულად და ვამზადებთ პროფესიონალ ბარმენებს. და თუ უნდათ რომ აუცილებლად შეისწავლონ და ღირსეული და კარგი სპეციალისტები გამოვიდნენ, აუცილებლად ეს უნდა გააკეთო საქართველოს ბარმენთა ასოციაციაში. ბარმენთა ასოციაციამ და რეჟისორების ასოციაციამ. ნამდვილად დავდოთ. მე მოხარველი ვარ. ხოტეველების ხოტე გაუვარჯეს, გაიხარეთ.